გამარჯობა. მე მარიამ ციცაგი ვარ, გეოგრაფიის მასწავლებელი და ახლა მე-9 კლასელებს ვთხოვ რომ შემოგვიერთდნენ ტელეეკრანებთან. როგორც გახსოვთ, წინაგაკვეთილზე ჩვენ გავნვიხილეთ ჩვენი ქვეყნის დემოგრაფიული, ეთნიკური, რელიგიური, სოციალური სტრუქტურა, ვისაუბრეთ ურბანიზაციის გამოწვევებზე ჩვენს ქვეყანაში. დღევანდელი ჩვენი გაკვეთილის თემა კი გახლავთ მრეწველობა, სოფლის მეურნეობა და შევეხებით ასევე სატრანსპორტო სფეროსაც. სანამ თითოეულ მათგანს სათითაოდ განვიხილავდეთ დეტალურად, მანამდე მინდა თვალი შეავლოთ ეკრანზე გამოსახულ გამოსახულებას, სადაც ჩანს ეკონომიკის დარგობრივი სტრუქტურა, როგორ გამოიყურება იგი. ეკონომიკაში უმთავრესი არის მრეწველობა, სოფლის მეურნეობა, ტრანსპორტი და კომუნიკაციები, მომსახურების სფერო. თითოეული მათგანი იყოფა კიდევ ცალკე ქვეტიპებად. მაგალითად, მრეწველობაში საკმაოდ ბევრი დარგი გამოიყოფა, ეს არის მეტალურგია, ენერგეტიკა, სამთომოპოვებითი, მანქანათმშენებლობა, ქიმიური, კვების, მსუბუქი მრეწველობა. სოფლის მეურნეობა თავის მხრივ იყოფა მემცენარეობად და მეცხოველეობად, მომსახურების სფეროც იყოფა ცალკეულ დარგებად. ახლა უფრო განსაკუთრებით დიდი ყურადღება მივაპყროთ მეტალურგიას, რომელიც იყოფა შავ და ფერად მეტალურგიად, ენერგეტიკა კიდევ ცალკე იყოფა დარგებად და ასე შემდეგ. მოკლედ, გადავიდეთ ახლა მრეწველობის დარგებზე და განვიხილოთ ისინი საქართველოს რეალობაში. საქართველოს პირველ რიგში, საქართველოს ეკონომიკიდან, მრეწველობიდან უფრო სწორად შევეხებით სათბობ ენერგეტიკულ კომპლექსს. ჩვენს ქვეყანაში სათბობ ენერგეტიკული კომპლექსი წარმოდგენილი არის ნავთობის მრეწველობით, ნახშირით და ელექტროენერგეტიკით. წინაგაკვეთილზე, როდესაც ჩვენ მინერალურ რესურსებზე ვსაუბრობდით, ეს იყო დასაწყისში სასწავლო წლის. მაშინ ვახსენეთ ჩვენი ქვეყანა როგორ არის წარმოდგენილი აქ მინერალური რესურსები, სად რა მოიპოვება და მაშინ ვთქვით სწორედ რომ არ არის ჩვენი ქვეყანა განებივრებული იგივე ნავთობით და გაზით. ვისაუბრეთ ასევე ქვანახშირზეც, დავასახელეთ მისი მოპოვების ძირითადი ცენტრები. თუმცა სათბობ ენერგეტიკული კომპლექსი ჩვენს ქვეყანაში მაინც წარმოდგენილი არის უფრო მეტად ელექტროენერგეტიკით. ჩვენ ვიცით რომ ელექტროენერგიის მიღება ხდება სამ ძირითად სადგურში, ეს არის ჰიდროელექტროსადგური, თბოელექტროსადგური და ატომური ელექტროსადგური AES. საქართველოს რეალობაში ატომური ელექტროსადგურები არ გვაქვს, ანუ ატომური ენერგეტიკა ჩვენს ქვეყანაში არ არის განვითარებული. დანარჩენი ორი კი არის წარმოდგენილი. პირველი თბოელექტროსადგური საქართველოში 1887 წელს ილია ჭავჭავაძის თაოსნობით აშენდა. დღეს მდგომარეობით ყველაზე დიდი თბოელექტროსადგური გახლავთ თბილისრესი, რომელიც თბილისის მახლობლად არის გაშენებული. ჰიდროელექტროსადგურების შემთხვევაში პირველი ჰიდროელექტროსადგური შეიქმნა ჩვენს ქვეყანაში 1898 წელს ბორჯომში და ეს ბორჯომის და მისი მიმდებარე ტერიტორიის განათებას ემსახურებოდა. ეს იმპერატორის სპეციალური დაკვეთა იყო. თქვენ იცით რომ აქ საიმპერატორო რეზიდენცია მდებარეობდა და იმპერატორის ოჯახის წევრები აქტიურად სტუმრობდნენ ხოლმე ბორჯომს. სწორედ ეს გარემოება გახდა ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობის საწინდარი ბორჯომში. დღეს მდგომარეობით ყველაზე დიდი ჰიდროელექტროსადგური საქართველოში არის ენგურჰესი, მდინარე ენგურზე. ასევე მნიშვნელოვანი ჰესები არის შინვალჰესი, ვარციხეჰესი, ხრამჰესი და ასე შემდეგ. მკვლევარები ძალიან ბევრს კამათობენ ხოლმე ამ მიღებული ენერგიის ეკომეგობრულობაზე. ადარებენ ჰესების მიერ მიღებულ ენერგიას, თესების მიერ მიღებულ ენერგიას. მიუხედავად იმისა, რომ ჰიდროელექტროენერგია უფრო იაფია, ვიდრე თბოელექტროსადგურებიდან მიღებული ენერგია, თვითონ ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობა ჯდება განსაკუთრებით ძვირი. ასევე ჩვენთვის ცნობილია, რა სირთულეები ახლავს დიდი კაშხლების მშენებლობას ამა თუ იმ მდინარის კალაპოტში, განსაკუთრებით საქართველოს რთული რელიეფის პირობებში. ამისათ ძალიან საკამათო საკითხი არის ეს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენს ქვეყანაში ალტერნატიული ენერგიის წყაროების გამოყენება, რომელსაც ჯერ ფართო მასშტაბიანი სახე ჩვენს ქვეყანაში არ მიუღია. შემდეგი დარგი მრეწველობაში გახლავთ მეტალურგია. მეტალურგია საქართველოში ორივე დარგით არის წარმოდგენილი, როგორც შავი, ისე ფერადი მეტალურგიით. შავი მეტალურგიის ცენტრები საქართველოში გახლავთ რუსთავი და ზესტაფონის ფეროშენადნობთა ქარხანა. თქვენს ეკრანზე გასულ კადრებში სწორედ ზესტაფონის ფეროშენადნობთა ქარხანაში გადაღებულ შესანიშნავ კადრებს ხედავთ. ფეროშენადნობთა ქარხანა აღსანიშნავია იმ ხრივაც, ჩვენ ამაზე მომდევნო გაკვეთილზეც გავამახვილებთ ყურადღებას, რომ ეს არის ძალიან მძლავრი საწარმო, რომლის პროდუქციაც აქტიურად გადის ექსპორტოზე, ანუ ჩვენი ქვეყნიდან გადის. შემდეგი დარგი
გახლავთ ფერადი მეტალურგია. ფერადი მეტალურგია წარმოდგენილია ერთი საწარმოთი ჯერჯერობით, ეს არის მადნეულის სამთო გამამდიდრებელი კომბინატი. ნებისმიერ ქვეყანაში მრეწველობის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი დარგია მანქანათმშენებლობა. ჩვენ წინა გამოსახულებაზე ნახეთ, რამდენად მრავალფეროვანია მანქანათმშენებლობა თავისი დარგობრივი სტრუქტურით. საქართველოს შემთხვევაში მანქანათმშენებლობის მნიშვნელოვანი ცენტრები იყო ქუთაისი, სადაც მდებარეობდა ქუთაისის საავტომობილო ქარხანა, ასევე ცნობილი იყო თბილისის საავიაციო ქარხანა, თბილისის ელმავალმშენებელი და ჩარხმშენებელი. ასევე მნიშვნელოვან როლს ასრულებდა მანქანათმშენებლობის მხრივ საქართველოში ფოთისა და ბათუმის გემჩენებელი და გემჩემკეთებელი ქარხანა. თუმცა თითოეული მათგანი, რომელიც ჩვენ ახლა ჩამოვთვალეთ, დღეს სერიოზულ მოდერნიზაციას, სერიოზულ კაპიტალ დაბანდებას მოითხოვს, რათა შემდგომში შეძლონ თავისი ფუნქციით მუშაობა და განაგრძონ პროდუქციის წარმოება. მნიშვნელოვანი დარგი მრეწველობაში გახლავთ ასევე ყების მრეწველობა. წარმოუდგენელია ნებისმიერი მსხვილი დასახლებული პუნქტი, სადაც მრეწველობის ეს დარგი არ იყოს განვითარებული. ყების მრეწველობიდან უპირველესად უნდა ვახსენოთ ღვინის წარმოება. როდესაც ღვინოზე ვსაუბრობთ, პირველი გვახსენდება ივანე ბაგრატიონ მუხრანელი, რომელმაც პირველად საქართველოს ისტორიაში ევროპული წესით დააყენა ღვინო თავის მამულში, მუხრანში, და იგი ექსპორტზე გაიტანა, შესთავაზა სხვადასხვა ქვეყნებს და საკმაოდ წარმატებითაც სწორედ აი ამ პერიოდიდან იღებს სათავეს საქართველოში ღვინის ევროპული წესით წარმოება. შემდეგი მნიშვნელოვანი დარგი კვების მრეწველობიდან იყო მეჩაიეობა. ჩაი საბჭოთა პერიოდში საქართველოდან და აზერბაიჯანიდან გადიოდა. ანუ ეს ორი ქვეყანა იყო ძირითადად მომმარაგებელი მთელი საბჭოთა კავშირისა. საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ ძალიან შემცირდა ჩაის გასაღების ბაზარი, იმიტომ რომ ქართული ჩაი ვეღარ იყო კონკურენტუნარიანი სხვა ქვეყნების პროდუქციისა. შესაბამისად ამ დარგმა ძალიან დიდი დარტყმა მიიღო, დიდი რეგრესიც განიცადა. დღესდღეობით არის განსაკუთრებული ძვრები ამ მიმართულებით, მნიშვნელოვანი ნაბიჯები იდგმება ჩაის განვითარების, მეჩაიეობის განვითარების ასაღორძინებლად, განსაახლებლად, და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ მომავალში ქართული ჩაი დაიკავებს თავის კუთვნილ საპატიო ადგილს ჩაის მწარმოებელი ქვეყნების რუკაზე. ვისაუბრეთ კვების მრეწველობაზე, ახლა უნდა გადავიდეთ ეკონომიკის უმნიშვნელოვანეს დარგზე, განსაკუთრებით ჩვენი ქვეყნისათვის, ეს გახლავთ სოფლის მეურნეობა. სოფლის მეურნეობა საქართველოსთვის ყოველთვის იყო სპეციალიზაციის მთავარი დარგი. მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი ყოველთვის სოფლის მეურნეობაში იყო ჩართული. გახსოვთ, თქვენ ერთ-ერთ წინაგაკვეთილზე ვთქვით კიდეც, რომ მოსახლეობის 80% გლეხობა წარმოადგენდა, ანუ ისინი მთლიანად სოფლის მეურნეობით იყვნენ დაკავებულები. შემდეგში ინდუსტრიალიზაციის პარალელურად შემცირდა სოფლის მეურნეობის ხვედრითი წილი, თუმცა დღესდღეობით მთლიან შიდა პროდუქტში სოფლის მეურნეობის პროდუქციის ხვედრითი წილი გახლავთ 12.1%, ხოლო ამ სფეროში დასაქმებული არის მოსახლეობის ნახევარი. აქვე სანამ მომდევნო საკითხზე გადავიდოდეთ, მინდა ამ ფრაზას მიაქციოთ ყურადღება. ნახეთ, მთლიან შიდა პროდუქტში პროდუქციის 12.1% არის მხოლოდ სოფლის მეურნეობის. მოსახლეობის კი ნახევარი არის დასაქმებული. ანუ მოსახლეობის დასაქმებულობა არ ნიშნავს, რომ აქ პროდუქცია ჭარბად იქმნება, და ამაზე თქვენ ძალიან კარგად უნდა იფიქროთ, როდესაც ამ კითხვას დაგისვამენ ხოლმე. შეიძლება მცირე რესურსითაც კი არანაკლები რაოდენობის პროდუქცია შეიქმნას. მაგალითისთვის გამოდგება გერმანია, სადაც სოფლის მეურნეობაში დიდი რაოდენობით ადამიანები არ არიან დასაქმებულები, თუმცა იგი ერთ-ერთი ეფექტური არის სოფლის მეურნეობის პროდუქტიულობის თვალსაზრისით. ასე რომ გერმანიის მაგალითი აუცილებლად უნდა განიხილოთ და იმსჯელოთ ამ საკითხებზე, როგორ შეიძლება სოფლის მეურნეობის მომავალში მოდერნიზაცია მოხდეს საქართველოს რეალობაში. სოფლის მეურნეობაზე საუბრისას პირველი, რაც თვალწინ დაგვედგება, ეს არის ვაზი, ღვინო. ჩვენ ამ მხრივ მრავალსაუკუნოვანი ტრადიცია გვაქვს, ამაში უფრო სიღრმეში აღარ ჩაუყვებით, უბრალოდ განვიხილავთ ზონებს. მეღვინეობის თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, გამოირჩევა კახეთი. სწორედ კახეთზე მოდის წარმოებული ყურძნის, მოყვანილი ყურძნის 50%. შემდეგ
შედეგი მრავალფეროვნების თვალსაზრისით მნიშვნელოვანი არის რაჭა, იმერეთი, შიდა ქართლი და დანარჩენი რეგიონები. ჩვენ დასასახელოდ უნდა ითქვას, რომ 2000-იანი წლების დასაწყისიდან უფრო მოგვიანებითაც კი ძალიან გაიზარდა ინტერესი საკუთრივ ქართველებში ღვინის მიმართ, განსაკუთრებით ხარისხიანი ღვინის მიმართ. ჩვენ ძალიან ბევრი ღვინის ტურისტი გვსტუმრობს, ძალიან ბევრი სომელიე ჩამოდის ჩვენთან და ეს ძალიან კარგად მოქმედებს ქართული ღვინის ხარისხზე და ჩვენ როდესაც ვაჭრობაზე ვისაუბრებთ მომდევნო გაკვეთილზე, ამ საკითხს კიდევ ერთხელ გავუსვამთ ხაზს. რაც შეეხება კახეთს, აქ წამყვანი ჯიშები მაინც არის საფერავი და რქაწითელი, თუმცა სულ უფრო და უფრო მეტი ახალგაზრდა, მინდა ეს ხაზგასმით აღნიშნო, ახალგაზრდა ინტერესდება ისეთი მივიწყებული ჯიშებით, რომლებიც ნამდვილი ქართული ჯიშები არის და უკვე აღარავინ მისდევდა მის მოშენებას. ასევე დასავლეთ საქართველოში უამრავი მარანი შეგვიძლია დავასახელოთ, რომლებიც მისდევენ იშვიათი ჯიშების მოყვანას და მისგან ღვინის წარმოებას და ეს რა თქმა უნდა ყოველმხრივ მისასალმებელია. შემდეგი თემა ეს არის უფრო სოფლის მეურნეობის დარგობრივი განაწილება, როგორ ხდება ტერიტორიულად აი ამ დარგების განაწილება. სოფლის მეურნეობა, როგორც ვიცით, იყოფა მემცენარეობად და მეცხოველეობად. მემცენარეობის თვალსაზრისით გამოიყოფა სახნავსათესი ტერიტორიები, სათიბი და საძოვარი ტერიტორიები და შემდეგი არის უკვე სხვადასხვა კულტურები. საქართველო განსაკუთრებული აგროკლიმატური რესურსებით ხასიათდება. შესაბამისად, ეს ნიადაგური და კლიმატური მრავალფეროვნება ხელს უწყობს იმას, რომ მრავალფეროვანი კულტურული მცენარეულობა მოვიყვანოთ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე. და ჩვენ უკვე ვისაუბრეთ ვაზზე, ვისაუბრეთ მის რეგიონებზე, ახლა გადავიდეთ მეხილეობაზე, რომელიც ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი დარგია. მეხილეობა მეტნაკლებად ყველა რეგიონში არის წარმოდგენილი, ბარის რეგიონებს გულისხმობ, თუმცა განსაკუთრებით აღსანიშნავია შიდა ქართლი და კერძოდ გორის მუნიციპალიტეტი, სადაც უამრავი დასახელების ხილი მოყავთ და საბჭოთა პერიოდში იგი ექსპორტზეც გადიოდა, მარაგდებოდა უამრავი ქვეყანა საქართველოდან გასული ხილით, შემდგომ პერიოდშიც ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საექსპორტო რესურსი იყო. რაც შეეხება ჩაის და ციტრუსებს, ამ მხრივ გამოირჩევა დასავლეთ საქართველო ჩაითა და ციტრუსებით. აჭარა, გურია, ციტრუსებით სამეგრელო, აფხაზეთი, ციტრუსებიდან მნიშვნელოვანი წილი ნათესებისა სწორედ მანდარინზე მოდის, შემდეგი არის უკვე ფორთოხალი და ლიმონი. ეს სრულიად კლიმატური რესურსებიდან არის გამომდინარე. მიუხედავად იმისა, რომ დასავლეთ საქართველოში უფრო რბილი კლიმატია, ჩვენ ვიცით, რომ ციტრუსები რამდენად სითბოს მოყვარული მცენარეებია, მათ არ უყვართ ზამთრის განმავლობაში დაბალი ტემპერატურები, უარყოფითი ტემპერატურები ხომ საერთოდ თ არ უყართ. შესაბამისად, მანდარინი ყველაზე უკეთ ერგება ჩვენი ქვეყნის, კერძოდ დასავლეთ საქართველოს სუბტროპიკულ კლიმატს. შემდეგ მოდის უკვე ფორთოხალი და ლიმონი. ჩაიზე უკვე ვისაუბრეთ, აქვე დავამატებთ, რომ ჩაის პირველი ნარგავები ჩინელი ლაო ჯინჯაოს მეთაურობით გაშენდა ჩაქვის მიმდებარე ტერიტორიაზე. ამის შემდეგ დაიწყო მისი განვითარება, აჭარა, გურია, იმერეთის ტერიტორიაზეც კი გადავიდა. ასევე ვისაუბრეთ საბჭოთა კრიზისზე და თქვით, რომ მომავალში ძალიან დიდი იმედებს ვამყარებთ ჩაის, ქართულ ჩაისთან დაკავშირებით. ამ მხრივ ძალიან ბევრი კომპანია მუშაობს საკმაოდ ეფექტურადაც. შემდეგი დარგი გახლავთ მეცხოველეობა. მეცხოველეობის მხრივ მნიშვნელოვანი არის მსხვილფეხარქოსანი პირუტყვის მოშენება. აქვე უნდა დავასახელოთ ქართული ჯიშები, კერძოდ მეგრული და ხევსურული ძროხა, თუმცა ბოლო პერიოდში აქტიურად შემოყავთ საზღვარგარეთიდან განსხვავებული ჯიშებიც. და აღმოსავლეთ საქართველოს მთიანი რეგიონებისათვის, კერძოდ თუშეთისათვის დამახასიათებელია მეცხვარეობა. ეს მათი ტრადიციული დარგია და უამრავი წესჩვეულება სწორედ ამ დარგს უკავშირდება. დასავლეთ საქართველოსათვის კი ტიპიური უფრო თხების მოშენება გახლდათ. ეკონომიკის უმნიშვნელოვანესი დარგი ეს გახლავთ ტრანსპორტი, რომელზეც დღეს ჩვენ ვისაუბრებთ. ტრანსპორტიდან უმნიშვნელოვანესი არის სარკინიგზო ტრანსპორტი, რომელიც უკვე ვახსენეთ წინა გაკვეთილზე 1871-72 წლებიდან იწყება საქართველოში მისი განვითარება. შორ მანძილზე დიდი რაოდენობით ტვირთის და დიდი რაოდენობით მგზავრების გადაყვანისათვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი ტრანსპორტია, თუმცა თუ დავაკვირდებით სარკინიგზო ხაზების განლაგებას, განსაკუთრებით კარგად ჩანს პატარა რუკაზე, ჩანართ რუკაზე, დავინახავთ, რომ იგი სრულად იმეორებს საქართველოს ბარის კონფიგურაციას და ეს ლოგიკურიც არის, რომ მთიანი რელიეფის პირობებში სარკინიგზო ხაზების და გვირაბების გაყვანა ძალიან დიდ შრომასთან და ფინანსებთან არის დაკავშირებული. ჩვენი ქვეყნის
რეალობაში შეუცვლელი არის საავტომობილო ტრანსპორტი, რომელიც გზებით მუდმივად ფართოვდება. 2006 წლიდან დაიწყო დასავლეთი აღმოსავლეთის დამაკავშირებელი ავტობანის მშენებლობა და ყოველწლიურად მუდმივად შედის ექსპლუატაციაში ახალი საავტომობილო გზები. მაგალითად, ბოლო პერიოდში ყველაზე პოპულარული რაჭა-იმერეთის დამაკავშირებელი გზა, ასევე სხვადასხვა გვირაბები, რომელიც აიოლებს ჩვენთვის მიმოსვლას და ამცირებს მიმოსვლაზე დაკარგულ დროს. უმნიშვნელოვანესია საჰაერო ტრანსპორტი, რომლის განვითარება მთლიანად საბჭოთა პერიოდს უკავშირდება. საერთაშორისო პორტები, აეროპორტები არის თბილისში, ქუთაისში, ბათუმში, ადგილობრივი მნიშვნელობის აეროპორტები გვაქვს სვანეთში, მესტიაში, ნატახტარში, თელავში, რომელიც თუშეთთან კავშირის ერთადერთი გზა არის ხოლმე უამინდობის პერიოდში. ასევე არის საზღვაო ტრანსპორტი, ჩვენი ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანესი პორტები გვაქვს სოხუმში, ფოთსა და ბათუმში. და აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ საბაგირო ტრანსპორტი, რომელიც რა თქმა უნდა ყველა ქვეყანას არ გააჩნია. ჩვენ რამდენიმე ქალაქში გვაქვს ეს ტრანსპორტის ეს სახეობა, თუმცა განსაკუთრებული აღნიშვნის ღირსია სწორედ ჭიათურა, რომელიც საბაგირო გზებით არის სახელგანთქმული. და სანამ გაკვეთილს დავასრულებდეთ, მანამდე აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ კავშირგაბმულობა, რომელიც ეკონომიკის ძალიან მნიშვნელოვანი დარგი არის. კავშირგაბმულობის მხრივ უნდა ვახსენოთ რადიო. 1925 წელს გაიჟღერა პირველად ქართულმა რადიომ ჩვენ სივრცეში, 1957 წლიდან მოქმედებს უკვე ტელევიზია. მნიშვნელოვანი არის ასევე სატელეფონო კავშირი და ბოლო პერიოდში უკვე ინტერნეტი და მობილური კავშირები. სწორედ შავი ზღვის ფსკერზე გადის ეს ოპტიკურ ბორჭკოვანი უმნიშვნელოვანესი კაპილი, რომელიც ინტერნეტ მომარაგებისათვის ასეთი მნიშვნელოვანია. ახლა შევაჯამოთ ჩვენი დღევანდელი გაკვეთილი. დღეს ჩვენ ვისაუბრეთ მრეწველობაზე, ვისაუბრეთ სოფლის მეურნეობაზე, მცირე დოზით შევეხეთ ტრანსპორტსა და კავშირგაბმულობასაც. დღეისათვის სულ ეს იყო, შევხვდებით მომდევნო გაკვეთილზე და ვისაუბრებთ ჩვენი ქვეყნის მომსახურების სფეროზე და განსაკუთრებით ტურიზმზე. მადლობა ყურადღებისათვის, ნახვამდის.